მოგესალმებით აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია ток შოუ. მე ვარ ფერმერი. ток შოუ სოფლის მეურნეობის აქტუალურ თემებზე ფერმერებისთვის და ფერმერების მონაწილეობით სტუდიაში ფირუზ ბოლქვაძე და გიორგი სურმანიძე მუშაობთ. დღეს თქვენ შეგიძლიათ დააზღვიოთ საკუთარი ავტომანქანა ქონება და სიცოცხლეც კი, თუმცა იგივე წარმატებით ვერ დააზღვიოთ საკუთარ მეურნეობას. სადაზღვაო კომპანიების რიცხვი, რომლებიც შესაძლოა ამით დაინტერესდნენ, საქართველოში ძალიან მცირეა. ამაზე სტატისტიკაც მეტყველებს. ბოლო წლების მონაცემებით აგროდაზღვევის წილი საერთო სადაზღვაო ბაზრის 1%-ზე მეტი არასოდეს ყოფილა და ეს მაშინ, როდესაც საქართველო აგრარულ ქვეყნად ითვლება და სტიქიური უბედურებების თუ სხვა მიზეზებით კერძო მეურნეობების დაზარალების მაჩვენებელიც საკმაოდ მაღალია. რა არის ამის მიზეზი და რა პერსპექტივები არსებობს აგროდაზღვევის სისტემის განვითარებისთვის ქვეყანასა და ჩვენს რეგიონში? ამ თემაზე დღევანდელ ток შოუს პირველ ნაწილში ვისაუბრებთ. ჩვენ შეკითხვებს კი კერძო სამართლის ექსპერტი როსტომ გუნთაიშვილი და აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარული და თვითმმართველობის საკითხთა კომისიის თავმჯდომარე აზორ თხილაიშვილი უპასუხებენ. გადაცემის მეორე ნაწილს ჩვენთან სტუმრობს ლაშა კომახიძე, გაეროს განვითარების ფონდის აჭარის ფილიალის წარმომადგენელი. თუ რა პროექტები აქვს მიმდინარე და სამომავლოდ რა არის დაგეგმილი გაეროს განვითარების ფონდით, ჩვენ სტუმარს შევეკითხებით. გიორგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით და მე არ მინდა დავარღვიო ტრადიცია და ტრადიციულად მინდა მოგმართო შეკითხვით თემასთან დაკავშირებით. ჩვენმა მაყურებელმა და ერთგულმა მაყურებელმა ამ შემთხვევაში ძალიან კარგად იცის, რომ გარდა იმისა, რომ შენ ხარ ამ ток შოუს ავტორი, ხარ ასევე პრაქტიკოსი ფერმერიც, თუ გიფიქრია ოდესმე ქონოდა აგროდაზღვევა და რა მიზეზებით იყო ეს სურვილი განპირობებული? გიპასუხე ფირუს, გიფიქრია და თანაც ბევრი. აგროდაზღვევა არის საშუალება, რითაც შეიძლება ბიზნესში, აგრობიზნესში თქვენი რისკების დაზღვევა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს სადაზღვეო პროდუქტი, რომლის მეშვეობითაც შეიძლება ჩვენი აგრობიზნესი დავაზღვიოთ. ამის შესახებ საუბრობს ჩვენი სიუჟეტის მონაწილეებიც და შეიძლება სიუჟეტიდან ნახოთ თუ რა განწყობაა მოსახლეობაში. მაშინ ასე ნახოთ სიუჟეტი. შეზღუდული პასუხისმგებლობის საწარმო სენსელექშენი სასათბურე მეურნეობა სტიქიური უბედურება თავს მიმდინარე წლის თებერვალში დაატყდა. სათფური მქონდა 450 კვადრატულიანი. გასულ თვეში ეს მოულოდნელად მოსული ქარი, რომელიც ბათუმსაც ძალიან დაეტყო, ჩვენს დაგვაზარალა, ასე რომ ვთქვათ. ეს სიცარიე ასათხრად აქ სულ სათფური იყო და დაგვიშალა რა, ისე რომ ვეღარ შევძერით და აღდგენა მის. იმის გამო, რომ მეპატრონეს საკუთარი აგრობიზნესი დაზღვეული არ ჰქონდა, იძულებულია მიყენებული ზიანის ანაზღაურებისთვის საჭირო სახსრები თავად მოიძიოს. მე ვფიქრობ, კარგი იქნებოდა, რომ იყოს ეს სადაზღვეო პაკეტები სოფლის მეურნეობაში და რაც თავარი უნდა იყოს ხელმისაწვდომი ბიზნესმენებისთვის და ბიზნესზე მორგებული. დაზღვევის თვალსაზრისით მაღალ რისკ ჯგუფს მიეკუთვნება საციტრუსო მეურნეობებიც. ფერმერები, რომელთა შემოსავლის ძირითად წყაროსაც სოფლის მეურნეობის აღნიშნული დარგი წარმოადგენს, ხშირად სწორედ მაშინ ზარალდებიან, როდესაც მოსავლის აღება რეალიზაციის პერიოდი დგება. სურვილი გვაქონ, ასე კი დავაზღოთ. ნებისმიერ საკითხებს მაგის სურვილი. ან დაზღვეული ხება თავის მოსავალში. და ზარალს არ ნახავს კაცი. აი ხარჯი ხარჯრო გასწევთ, ეს არ არის პრობლემა. მე ხარჯრო გაწევ, სამაგიეროდ დაზღვეული ხარ და ზარალს არ ნახულობ. დაზღვევის აუცილებლობაზე საუბრობენ მსხვილ ფეხა პირუტყვის მფლობელებიც. მაგალითად, ფერმერები, რომლებიც ბათუმის არფის დამაკავშირებელი ცენტრალური მაგისტრალის მიმდებარე ცხოვრობენ, ამბობენ, რომ მათი საქონელი ხშირად ავტოსაგზაო შემთხვევის მსხვერპლი ხდება. ჩვენ ცხოვრობთ ტრასას ვიტყვით, ბათუმის არფის მიმართულებით ტრასა გახსნილი. აქ ხშირია შემთხვევები, იკარგება საქონელი ტრანსპორტის დაჯახების შედეგად. თუ იქნება დაზღვევა, მისაწვდომი დაზღვევა, რომ მოხდეს ეს დაზღვევა, ძალიან კარგი იქნება. სროხის პირასთან საძოვარი ხოდა ხშირად დაზიანდა საქონელი, ზიანდებოდა, გამკითხველი არავინ არა. ტრანსპორტმა დაეჯახა, ჩაიარა.
ქვეყანაში აგროდაზღვევის განვითარებასთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრებები გააჩნიათ საქართველოს სადაზღვევო ასოციაციაში. ორგანიზაციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ ამ სექტორის მცხოველთა დაინტერესებისთვის ხელსაყრელი პირობები უნდა შეიქმნას. სამწუხაროდ, წლების განმავლობაში ეს დარგი ძალიან ნაკლებად მოთხოვნადი იყო ბაზარზე. წელიწადში რამდენიმე ათეული კონტრაქტი არსებობდა სულ. შარშან იგრძნობოდა გამოცოცხლება აგროდაზღვევის ბაზარზე. ძირითადად დაკავშირებული იყო სამი კომპანიის აქტივობასთან. ჩვენს ასოციაციაში მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ტექნიკურად მიგვეხედა ამ საკითხისთვის. შარშან ამერიკელებთან ერთად შევქმნით ტრენინგ კურსი სპეციალური მზღვეველებისთვის, ბანკირებისთვის, ფერმერებისთვის აგროდაზღვევაში და პირველი, ესე ვთქვა, ტრენინგებიც უკვე ვაწარმოეთ. ეხლა ველით მეც. ამ ეტაპზე აგრარულ სექტორში დაზღვევას სადაზღვევო კომპანიების მხოლოდ მცირე ნაწილი ახორციელებს, რასაც ექსპერტები ამ დარგში არსებულ მაღალ რისკებს უკავშირებენ. შეგახსენეთ, რომ ჩვენი სტუმრები კერძო სამართლის ექსპერტი როსტომ გუთაიშვილი და აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარული და თვითმართველობის საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ანზორ თხილაიშვილი არიან და მე მათ პირველი შეკითხვით მინდა მიმართო. ბაზონებო, როგორც სიუჟეტიდან ნახეთ, ფერმერების დიდი ნაწილი თანახმაა, რომ მას ჰქონდეს აგროდაზღვევა მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც არსებობს კომპანიები, რომლებიც ამ პროდუქტს თავაზობენ ფერმერებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბაზარზე ფაქტია, რომ სადაზღვევო სექტორი ამ მიმართულებით ვერ მუშაობს გამართულად. რით შეიძლება აიხსნას ეს? ბატონო როსტომ, თუ შეიძლება სამართლებრივად. მიესალმებით დამაყურებლებს. თავისთავად დაზღვევის ისტორია ფინიკელებმა შემოიტანეს, როგორც ლიტერატურაში წერიან ამის შესახებ და აი ფინიკელების ცნობილი ზღვაოსნები იყვნენ. შემდგომ ეს საკითხი განვითარდა შუა საუკუნეებში, როდესაც ევროპაში უკვე საბანკო სისტემა დაიწყო ჩამოყალიბება და განვითარდა. პრაქტიკულად ჩვენი მსმენელების უმრავლესობა შეიძლება კიდეც ახსოვს, შეიძლება კარგადაც ახსოვს, რომ არსებობდა სახელმწიფო სადაზღვევო სისტემა და ბოლო 20 წლის განმავლობაში ამაზე მსჯელობა უკვე აღარ არსებობს. ზღვეველი არის იგივე კერძო სამართლის სუბიექტი. დამზღვეველისა და დამზღვევის ინტერესები უნდა იყვნენ თანხმედრაში და უნდა იყვნენ აუცილებლად ერთ პოზიციაში გამოხატული, რომ დამზღვევმა დააზღვიოს ზღვევის საგანი. რა შეიძლება ვთქვათ, რა შეიძლება იყოს დაზღვეული? დაზღვეული შეიძლება იყოს ნებისმიერი ინტერესი, როგორც მატერიალური ქონებრივი ხასიათის, ასევე არამატერიალური ქონებრივი ხასიათის. შეიძლება ღემილი მოგურით, მაგრამ მომღრლები აზღვევენ ხმებს, მოდელები აზღვევენ თავიანთ სხეულის კონკრეტულ სილამაზეს, სპორტსმენები თავიანთ ასე თქვა შესაძლებლობებს და ასე შემდგომ. ჩვენი გადაცემის ფორმატში, რა თქმა უნდა, დაზღვევის საგანი უნდა იყოს აუცილებლად ის ინტერესი, რაც დამზღვევს გააჩნია. მაგრამ როცა დამზღვევს გააჩნია ინტერესი, რომ დააზღვიოს კონკრეტული აგრარულ სფეროში წარმოშობილი ინტერესი, რა თქმა უნდა, მზღვეველის ინტერესიც უნდა იყოს ამავე დროს, რომ ეს დააზღვიოს. ძირითადად რა პრობლემები არსებობს ამ სფეროში? ჩემი საზრით, ძალიან ბევრი ჩვენი მსმენელი კიდე ფიქრობს, რომ სახელმწიფო ამ ვალდებულებას აიღებს. ფიქრობ, რომ ეს ასე არ იქნება. და რამდენადაც არც უნდა იყოს, და არც უნდა იყოს, ვინაიდან დაზღვევა ორ სფეროშია მოქცეული. არსებობს დაზღვევა სავალდებულო და არსებობს დაზღვევა ნებაყოფლობითი. სავალდებულო დაზღვევისათვის საჭიროა სახელმწიფომ მიიღოს სამართლებრივი კანონი, რომელიც დაარეგულირებს ამ საკითხს და საქართველოში მთელი რიგი საკითხები სახელმწიფო სავალდებულო კანონმდებლობით სავალდებულო დაზღვევას ექვემდებარება. მაგრამ აურაცხელი, უზარმაზარი სივრცე, რომელიც ასე ვთქვათ, იმ სფეროშია, რომელზეც ჩვენ დღეს შევეკრიბეთ, პრაქტიკულად დაზღვევის გარეშე რჩება. რამდენიმე სადაზღვევო კომპანიისაგან წამეკითხია და მომისმენია სარეკლამო მასალა, რომ ისინი აზღვევენ და მათ შეუძლიათ დააზღვიონ. და სწორედ აი ეს მომენტი, როცა
დამზღლევი მიდის მზღლველთან და სთავაზობს პროექტს, პროგრამას, კონკრეტულ წინადადებას, მე მსურს ეს დავაზღვიო. ამ შემთხვევაში მზღველი, ანუ ის სადაზღვო კომპანია, რომელსაც უნდა განახორციელოს, არის თუ არა მზად ის პაკეტი განიხილოს ისე პროფესიონალურ დონეზე, რომ დამზღვევის განუმარტოს. ამ სფეროში არის თუ არა შესაძლებელი დაზღვევა იქნეს. დიდი ბოდიში, ბატონ ანზორთან მინდა შეკითხვით გადავიდე, ჩვენ დაუბრუნდებით თემის გაშლას. ბატონო ანზორ, თქვენი როგორც აგრარული კომისიის თავმჯდომარის პოზიცია, როგორ ფიქრობთ, რაოდენ მნიშვნელოვანია სადაზღვევო კომპანიების როლი აგრარულ სფეროში? და უნდა იყოს თუ არა განვითარებული ეს ბაზარი ჩვენს ქვეყანაში? ბატონო გიორგი, მე მინდა მივესალმო ჩვენს ფერმერებს, ჩვენს ყველა მაყურებლებს. სიმასწარ მინდა მიულოცო აღდგომის ბრწყინვალედ დღესასწაული და უფალი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას და თითოეულ ქვეყანას მეგობრებო. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ეს ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტია იმ დიდი კონცეფციისა, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიად, ანუ მთავარ პრიორიტეტად მიიჩნია. მიმდინარეობს სხვადასხვა მიმართულებით სერიოზული მუშაობა, დამუშავებულია კონცეფცია და მათ შორის ერთ-ერთი სეგმენტი აუცილებლად იქნება სოფლის მეურნეობის პროდუქციის დაზღვევა დაწყებული წარმოებიდან რეალიზაციამდე. ეს ახალი არ არის ჩვენთვის და აჭარისათვის, იყოს სახელმწიფო დაზღვევები და ყველა მეურნეობები პოსტკომუნისტურ პერიოდს გეტყვი, ყველა მეურნეობები, ყველა საბჭოთა მეურნეობები მხოლოდ აი ამ ბაზაზე არსებობდა და გარანტირებული დაზღვევა ჰქონდა. მე მინდა მივესალმო იმ თემას, რომელიც თქვენ წამოწიეთ, და დღესამწუხაროდ დღევანდელი კანონმდებლობა სადაზღვევო სისტემას, ანუ ამ იმის მასე ვერ არეგულირებს, იმიტომ რომ არ არის კანონმდებლობით გათვალისწინებული, მაგრამ ერთი რამის თქმა შეიძლება, რომ აი ავიღოთ თუნდაც კახეთის ის სტიქიური უბედურება, როდესაც სარეზერვო ფონდიდან სახელმწიფომ 100 მილიონი ლარის დახმარება გაუწია დაზარალებულებს, მაგრამ ნამდვილად შესაძლებელია, არსებობს ესე იგი იმის საშუალებები და მიმაჩნია, რომ უნდა გაიყოს და გაიმიჯნოს კონკრეტულად სოფლის მეურნეობის ზარალის ამაზღაურების რაღაც გარკვეული ფონდი და ასევე იმ ზარალმა გამოიწვია შენობა ნაგებობებისა და სხვა ინფრასტრუქტურული ნაგებობების წყობრიდან გამოყვანა, ხო ასეა? ანუ არსებობს ის სარეზერვო ფონდი, რომლის ბაზაზეც პირველ ეტაპზე, სანამ სოფლის მეურნეობა ფეხზე წამოდგება და მართლა ფერმერი სხვადასხვა სეგმენტებში, თქვენ იცით, კოოპერაციული მიმართულებები, სოფლის სტატუსის და თვითმმართველობების გაძლიერების პროცესში ერთ-ერთი მთავარი და უმნიშვნელოვანესი კომპონენტი იქნება ჩემი აზრით. თემას, რომელიც დაიძრა, აქტუალურია ძალიან და მივესალმებით ამ საკითხს. ბატონო ანზორ, თქვენ ახსენეთ, რომ იქნება შესაძლებლობა ფონდიდან, სპეციალური ფონდიდან გამოიყოს სოფლის მეურნეობის სექტორისთვის მიყენებული ზარალის ამაზღაურების ფონდი. ასე არ მითხავს, მე ვთქვი, რომ უკვე არსებობს სახელმწიფოში პრეცედენტი და თუნდაც უახლოესი პრეცედენტი, როდესაც საჭირო დარჩა გამოიყო კონკრეტულად რეგიონისათვის სტიქის შედეგების სალიკვიდაციო თანხა. მადლობთ. თუმცა აქედან შეიძლებოდა პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს დამუშავების საკითხი და უნდა გადამუშავდეს ეს საკითხი, კარგად უნდა იქნეს გაწერილი თითოეული პუნქტი და არამარტო სახელმწიფო, ეს უნდა იყოს სახელმწიფოს თანადაფინანსება ფონდი პირველ ეტაპზე და ამის შემდეგ, როდესაც სექტორი განვითარდება, უკვე აუცილებლად კერძო სადაზღვევო კომპანიების ხელშემდეგ გადავიდეს ეს სეგმენტი. დიახ, ბუნებრივია ჩვენი მაყურებლებისთვის და განსაკუთრებით ფერმერებისთვის საინტერესოა თავად სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენლების მოსაზრებები. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ჩვენ საშუალება გვაქვს მოვისმინოთ ალდაგი BCI-ის წარმომადგენლის ნოცა კოუბაშვილის პირდაპირი ჩარცვა და მისი შეთავაზება პროდუქტის, ასე ვთქვათ, თუ რას თავაზობენ ისინი,
ფერმერებს, მე მგონი არის შესაძლებლობა უკვე მას ჩავერთოთ. ნუცა მოგესალმებით. მოგესალმებით. ნუცა, რამდენად რას თავაზობთ ფერმერებს თქვენ? ხსენებათ, რომ აგროსფერო არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენს ქვეყანაში და იმისთვის, რომ აგროსფერო იყოს განვითარებული და წარმატებული, აუცილებელი კომპონენტია, რომ აგროდაზღვევაც განვითარდეს. სწორედ ამიტომ ჩვენ სადაზღვევო კომპანია ალდაგი ძალიან აქტიურად ცდილობთ ამ პროდუქტის განვითარებას, მისი ხელმისაწვდომობის გაზრდას ჩვენი გლეხებისთვის. და სწორედ ამიტომ შევიმუშავეთ ისეთი პროდუქტი მომხმარებლებისთვის, რომელიც თვით რომ ძალიან მოსახერხებელი იქნება, იქნება მათთვის ხელმისაწვდომი და რაც მთავარია, მათ დაიცავს იმ გაუთვალისწინებელი მოვლენებისაგან, რაც შეიძლება მოყვეს სტიქიურ უბედურებებს. რაც მოიცავს თვითონ აგროდაზღვევის პროდუქტი. ეს პროდუქტი გულისხმობს თავის თავში ისეთი რისკებისაგან დაზღვევა, როგორიც არის სეტყვა, წყალდიდობა, ქარიშხალი და თქვა აჭარის რეგიონისთვის, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ყინვა, საშემოდგომო ყინვა, რომელსაც ძალიან ცუდი შედეგები შეიძლება ჰქონდეს, თქვა იგივე ციტრუსზე. ამიტომ ჩვენ ეს რისკები გავითვალისწინეთ ჩვენ სადაზღვევო პოლიში და სადაზღვევო პროგრამაში და ყველა რეგიონში, საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა რაიონში გლეხებს, ფერმერებს თავაზობთ, რომ შეიძინონ აგროდაზღვევის პროდუქტი. როგორ მუშაობს? შეიძლება სოქსებონოს, რომ ეს არის საკმაოდ რთული პროდუქტი და მისი ყიდვა არის ესე ვთქვათ ცელ პროცედურებთან დაკავშირებული. სიმთლეში ეს არ არის ჩვენ ძალიან დიდი დრო დაუთმეთ სწორედ იმაზე მუშაობას, რომ პროდუქტი ყოფილიყო მარტივი, მისი შეძინა ყოფილიყო მარტივი. ამიტომ დავიწყეთ თანამშრომლობა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოსთან, რომელიც თითქმის ყველა რეგიონში და რაიონში არის წარმოდგენილი, ასე რომ ფერმერს არ მოუწევს დაზღვევის შესაძენად ჩამოსვლა მხოლოდ თბილისში, იქვე იკითხავს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოს, მიმართავს მას და იქვე ადგილზევე გამოუწერენ პოლის. რა არის ამისთვის საჭირო? გლეხმა უნდა შეავსოს გარკვეული განაცხადი, საკმაოდ მარტივი განაცხადი, სადაც გასცემს იმ კითხვებს პასუხს, რაც განაცხადში არის მოცემული, მაგალითად რა ხელა მიწა გააჩნია მას, ხო, ჰექტარის რაოდენობა, რა კულტურა მოყავს, რა ზარალიანობა ჰქონდა თქვათ მანამდე და ამის შემდეგ გაიცემა სადაზღვევო პოლისი. ეხლა როგორ ხდება თანხის გადახდა? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვესმის კარგად, რომ დათესვის მომენტში გლეხს თქვათ შეზღუდული მატერიალური შესაძლებლობები აქვს, იმიტომ რომ სხვა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ხარჯები აქვს გასაწევი. სწორედ ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ მექანიზმი, რომ გლეხი თანხას გადაიხდის მხოლოდ მოსავლის აღების შემდეგ. ანუ დათესვის მომენტში ის მიმართავს სადაზღვევო კომპანიას, ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოს, რომელიც ჩვენი წარმომადგენელია, ასე ვთქვათ, და ახდენს ჩვენი პოლისების რეალიზაციას, მიმართავს მას განაცხადით, აიღებს პოლის ხელში და თანხას გადაიხდის მხოლოდ მოსავლის აღების შემდგომ. თუ ზარალი დადგა და სადაზღვევო კომპანიას ექნება ასანაზღაურებელი თანხა, მაშინ მას ამ პრემიის გადახდაც არ მოუწევს, რადგან ის პრემია გამოაკლდება ასანაზღაურებელ თანხას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მომენტში, როდესაც მიმდინარეობს დათესვა და დამუშავება მიწის, მაშინ ყველა გლეხმა შეიძინოს სადაზღვევო პოლისი, იმიტომ რომ ეს მართლა მათთვის ძალიან დიდი მატერიალური ბენეფიტის მომცემია იმ შემთხვევაში, თუ მოხდა ის რომელიმე გაუთვალისწინებელი მოვლენა, რომელიც ზემოთ ჩამოთვალეთ. პროდუქტი არის მარტივი, დაზღვევა ძალაში შედის ნაყოფის აღმოცენების მომენტიდან და ძალაში არის მოსავლის აღებამდე. როგორ უნდა მოიქცეს არალის დროს გლეხი? ძალიან მარტივია, თუ რომელიმე სტიქიური უბედურება დაფიქსირდა, უნდა დარეკოს ჩვენ ცხელ ხაზზე და სამი დღის ვადაში ჩვენი წარმომადგენლები ჩავლენ ადგილზე, შეისწავლიან ზიანის ოდენობას და ანაზღაურებას გაიცემა უმოკლეს ვადაში. დიდი მადლობა ნუცა, ვფიქრობ საინტერესო შეთავაზება, იმედია ფერმერები დაინტერესდებიან ამ შეთავაზებით. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემა, ჩვენი ток-შოუ არის ინტერაქტიული, მათ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და პირდაპირ ეთერში დაგვისვან კითხვები ნომერზე 27 53 72. მაშასე ველი თქვენ ზარებს, მანამდე კი მე მინდა ბატონ აზორთან გადავიდე შეკითხვით. ბატონ აზორ, უკვე გამოჩნდა იმის პერსპექტივა, რომ აგროდაზღვევის სექტორი ასე თუ ისე განვითარდეს და ამის წინაპირობები უკვე შეიქმნა. ბუნებრივი აქ დგება თვითღირებულების საკითხი, პროდუქციის თვითღირებულების საკითხი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია იმ ფერმერებმა, რომლებიც ისარგებლებენ აგროდაზღვევით, შესაძლებელია გაზარდონ ფასები პროდუქციაზე? მე მინდა ერთი რაღაცით დავიწყო, რომ თითქმის 20 წელი და განსაკუთრებით ეს 9 წელი ისეთი ქვეყნისათვის, რომელიც აგრარული რესურსისა და ტრადიციების ქვეყანა ვართ,
დანაშაულებრივად მიმაჩნია დღეს, რომ ამ თემით, ამ ანაბანათი ვიწყებთ საუბარს. გახსოვთ, თქვენ მოწოდება სოფელს დახმარება არ სჭირდება, რასაც ვერ ვაწარმოებთ, შემოვიტანთ საზღვარგარეთიდან. ამ ტრიბუნების ზრებში, ამ კომბაინზე ჯდომით, რომ ვერ განვითარდა სოფლის მეურნეობა, მივიღეთ დაქუცმაცებული თვითკმარი გლეხი, რომელიც პრაქტიკულად მიაწვდა მეზობელ თურქეთს ლუკმაპურის საშოვარ. ეს ნამდვილად წინვალე დასაწყისია, ქალბატონი მუცას წარმოგდენით, ეს მართლაც პირველი მერცხლად მიმაჩნია მე, მაგრამ მე გეტყვით, რომ დღეს, აი აჭარის მაგალითზე რომ გადავიდეთ და ვისარგებლოთ არა, პრაქტიკულად ჩვენი ფერმერთა მხოლოდ 1% შეძლებს აი ამ წინადადებებზე წასვლას. რა შეასახა? დიდი ბოდიში სარია ჩვენს ეთერში და თქვენ შეძლებთ მოგესალმებით, გისმენთ დასვით შეკითხვა. გამარჯობათ. მოგესალმებით. ნამდვილად საინტერესო თემა არის, რადგან აგროდაზღვევის შესახებ ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ბევრმა არ იცის. მე მაინტერესებს, რატომ არ არის ეს საკითხი პოპულარული? როგორ მუშაობენ სადაზღვევო კომპანიები ამ საკითხზე და რამდენადაა ჩართული სახელმწიფო? მადლობთ შეკითხვისთვის. დიდი მადლობა. გავაგრძელებ თუ შეიძლება, მე გითხარით, რომ ეს არ არის ერთი მარტივი საკითხი, სოფლის მეურნეობა არის მთელი სეგმენტების ერთობლიობა, მთელი კომპლექსი და მათ შორის აუცილებელია ამ სეგმენტის ამოქმედება, რომ მივიღოთ ეს პროცესი. რატომ მე წერან დავიწყე იმით, რომ პრაქტიკულად დღევანდელი ფერმერი 98% სოფლად ცხოვრები გლეხი, რომელსაც აქვს 2500 3000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და პრაქტიკულად აი პირველი რაღაცა დახმარება თუნდაც ახლა ამ სასუქებით თუ რაღაცა ხმათესვის ხელშეწყობით პირველად განხორციელდა. ის გარანტირებულად დღეს ფიქრობ, რომ ვერ დადებს ხელშეკრულებას და სწორედ ამიტომ შემოდის კოოპერატივების შესახებ კანონი, სოფლის სტატუსის შესახებ კანონი და აქედან გამომდინარე იმ უამრავი პრო სეგმენტის ამოქმედებით, რომელიც სახელმწიფოს მთავარ პრიორიტეტათა, ეს იქნება უმნიშვნელოვანეს. შეიძლება წელს ეს ვერ იქნას გამოყენებული ძალიან აქტიურად, მაგრამ ვფიქრობ, რომ წლის მეორე ნახევრიდან მომავალი წლისათვის აი როგორ პირობებს შესთავაზებს სადაზღვევო კომპანიები, იმაზე იქნება დამოკიდებული და ეს ძალზე მაღალ ეფექტური იქნება. დიდი მადლობა ბატონო აზო. ახლა სანამ შეკითხვით განვალ ბატონო როსტომ თქვენთან, მე მინდა აღნიშნო სადაზღვევო კომპანიების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ცადეთ არაერთ სადაზღვევო კომპანიას დავკავშირებოდით. დიდი მადლობა ალდაგიბისია ის რომ ჩაგვერთო. არ მოეპოვათ თანამშრომლები, ვისაც შეეძლოთ დღეს ჩვენს ეთერში მოსვლა ბათუმში, გულისხმობ ბათუმს, არა მგონია რომ კომპეტენტური კადრები არ ყავდეთ მან უბრალოდ ჩვენ სიუჟეტის მომზადების პერიოდში დაგვჭა ისეთი შთაბეჭდილება, თითქოს ეს პროდუქტი შეიქმნა, მაგრამ არავის არ უნდა რომ ეს გახმაურდეს და გახდეს პოპულარული. რას ფიქრობთ ბატონო როსტომ, ორი კერძო სამართლის სუბიექტი რატომ ვერ ახერხებს ერთმანეთის ღირებულების გარკვევას და გაგებას აღნიშნულ სფეროში და რატო არ ვითარდება ეს ბაზარი დღეს ჩვენთან? მე კითხვაზე პასუხს გავცემ, შემიძლია გავცემ პასუხი. ქალბატონმა დასვა შეკითხვაში, რატომ არ ხდება აგროსექტორის, ანუ აგროსექტორში არსებული პროდუქციის დაზღვევა სადაზღვევო კომპანიების მიერ და რა როლი მიუძღვის ამ საკითხში სახელმწიფოს. დაგიდასტურებთ ნამდვილად, სიტუაცია არის შემდეგში. აი ეს ჩატეხილი ხიდი წარმოიშვა დამზღვევსა და მზღვეველს შორის. რა თქმა უნდა, ეს სადაზღვევო ურთიერთობები არ არის საქველმოქმედო ურთიერთობები. ის რაღაც გარკვეულ საწყის ფინანსურ კაპიტალთან არის საჭირო დაკავშირებული. ესე იგი, როდესაც დამზღვევი მიდის მზღვეველთან ჯერჯერობით მზღვეველი ვერ მივიდა დამზღვევამდე, ანუ ისინი ვერ შეხვდნენ რატომღაც იმ ინტერესების განხილვის თვალსაზრისით, რომელიც რა თქმა უნდა დამზღვევს გააჩნია და იქნება ასეთი შთაბეჭდილება, რომ მზღვეველი ელოდება როდის მივა დამზღვევი მასთან, შესთავაზებს ამ უზარმაზარ პაკეტს და ამავე დროს თვითონ
დამზღვევებს არ არის სრულყოფილად ჩამოყალიბებული ამ სფეროში. დამზღვევებს მიაჩნია, რომ თუ ის მივიდა სადაზღვევო კომპანიაში, სადაზღვევო კომპანია მას შეხვდება, ესე ვთქვათ, დიდი სიხარულით, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გარეგნულად გამოხატოს სიხარული და კმაყოფილება დამზღვეველმა, მაგრამ დამზღვევმა უნდა იცოდეს, რომ თუ კი ის თვითონაც არ არის მზად, იმიტომ რომ პირველ რიგში მოსავლის მოსალოდნელი მისაღები მოსავლის შეფასების კრიტერიუმი არ გააჩნია. მან უნდა გათვალოს სწორედ ეს კრიტერიუმი, იმიტომ რომ წეღან თქვა ქალბატონმა, ვინც გამოდიოდა სადაზღვევო კომპანიიდან, რომ შემდგომ გადავახდევინებთო სადაზღვევო პრემიას, მაგრამ არის თუ არა გარანტირებული, რომ შემდგომ თუ კი მოსავლის მიიღებს, გადაიხდის კი რომელ ბანკში განახორციელებს ამ ურთიერთობებს, ანუ ეს სამკუთხედი უნდა იყოს აუცილებლად ერთიან ჯაჭვში ჩართული: ბანკი, ფერმერი, სადაზღვევო კომპანია. ბანკს უნდა გააჩნდეს ერთადერთი გარანტია იმისა, თუ გლეხი ვერ აძლევს და ფერმერი ვერ აძლევს გარანტიას, რომ ის დაფარავს აი ამ საბანკო კრედიტს, მაშინ უნდა იყოს სადაზღვევო კომპანია გარანტი იმისა, რომ ფერმერი დაფარავს ამ სადაზღვევო კრედიტს მიღებულს ბანკში. ამიტომ სახელმწიფოს როლი ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, შეიძლება აი სტარტის ეტაპზე იყოს ისე მოწესრიგებული, როგორც ბატონმა ზურმა ბზანა ფონდების სუბსიდირების თვალსაზრისით, და არა სახელმწიფომ კონკრეტული დამზღვევის დამზღვევს დაეხმაროს. არა დამზღვევმა უნდა დაარწმუნოს ფონდის, დაარწმუნოს ბანკის, დაარწმუნოს სადაზღვევო კომპანიას, რომ იგი მთელი მონდომებით, მთელი კეთილსინდისიერი დამოკიდებულებით შეძლებს ნაკისრი ვალდებულების შესრულებას. მაგრამ არსებობს ფორსმაჟორული გარემოები, არსებობს ისეთი მოვლენები, რომლებიც არ არის დაკავშირებული, ანუ საკითხები და მოვლენები, რომლებიც დაუძლეველ ძალასთანაა დაკავშირებული, და ყველა ამ დაუძლეველ ძალას სათანადო შეფასება ჭირდება. ამიტომ თუ კი ვინმეს იმის საშიშროება აქვს, რომ ჩვენ არა არის ჩვენთან ვინმე, ვინც მიწევს შეფასებას დაუძლეველი ძალის დადგომის შედეგად, მინდა მოგახსენოთ, რომ სავაჭრო სამრეწველო პალატა არის ერთადერთი ინსტიტუციონალური მექანიზმი, რომელსაც გააჩნია სათანადო სპეციალისტები, ყავს სათანადო გამოცდილი ადამიანები და სათანადოს მიმართვის შემთხვევაში სავაჭრო სამრეწველო პალატა, როგორც საქართველოს, ასე ავჭარის ავტონომიური რესპუბლიკის, გასცემს სათანადო დასკვნებს. წარმოქმნილი სიტუაცია, შედეგი არის თუ არა კავშირში დაუძლებელ ძალასთან? ბატონ როსტომ, ძალიან საინტერესო მოსაზრებები გამოთქვით, მაგრამ თქვენ შეეხეთ ერთ კიდევ უფრო საინტერესო საკითხს, მსხვერპლსა და დაზღვეულს შორის ურთიერთობას, და აღნიშნეთ თქვენ, რომ დამზღვევი ვერ მივიდა მსხვერპლამდე. ჩვენ გვაქვს ესეთი რეალობა, რომ ძალიან ხშირად ვხედავთ რეკლამებს სადაზღვევო კომპანიებისას, რომ გთავაზობენ მანქანის დაზღვევას, ქონების დაზღვევას და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან იშვიათად ვაწყდებით რეკლამას, რომ გთავაზობდნენ აგრო დაზღვევას. რით შეიძლება, ბატონო აზორ, აიხსნას ეს? ხომ არ ფიქრობთ, რომ თვითონ სადაზღვევო კომპანიებიც არ არიან დაინტერესებული მაინცა და მაინც აგრო სექტორზე? ზიგიში, ბატონო ანზორ, სანამ პასუხს გავცემდით, ზარია ეთერში, გისმენთ მოგესალმებით და გისმენთ დასუჭი კითხვა. გამარჯობათ, მოგესალმებით, ძალიან საინტერესო თემა. თქვენ სიუჟეტშიც ჰქონდათ ნახსენები და მე მაინტერესებს, თუ ხდება საქონლის დაზღვევა და რა ჯდება? საქონელს რა ზგულისკოთ, ქალბატონო? მსხვილ ფეხა საქონელზე. დიახ, დიახ. პირუტყვის გულისხმობ. დიახ, პირუტყვის გულისხმობ, პენსისული პირუტყვის დაზღვევა რა ჯდება? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ალბათ სტუმრები ამ შეკითხვას ვერ გასცემენ პასუხს. მაგრამ მე თუ შეიძლება ძალიან მოკლედ უპასუხო, ქალბატონო. დიახ. ქალბატონო, ის პროდუქცია, ანუ ამ შემთხვევაში საქონელი, თქვენ როცა ამბობთ და საქონელი, რა თქმა უნდა, არის როგორც მომსახურება, ასევე ის მატერიალური სიკეთე, რომელიც ქსურთო დაზღვეულ იქნეს, მას რაღაც გარკვეული ღირებულება გააჩნია. აი სწორედ აი ამ ღირებულებიდან იქნება ათვლა ურთიერთობისა დამზღვევსა და მზღვეველს შორის. როგორ მიიჩნევს დამზღვევი რა ღირს ის პროდუქტი, ანუ ის საქონელი 1-ა, 10-ა, როგორია მათი, ანუ ეს სპეციალისტმა უნდა თვითონმა უნდა შეეფასოს მესაკუთრე ვინც არის, და თუ სადაზღვევო კომპანია დაკანხოდება, რომ ნამდვილად თქვენი საქონელი ამდენი ღირს,
და თუ არ დათანხმდება შესაძლებელია მოწვეული იქნეს კონკრეტული სპეციალისტი, რომელიც მისცემენ დასკვნას, რა ღირს ეს საქონელური შეფასდეს, რაზე უნდა დაიზმიოს, რამდენს მოიწველის, რამდენი იქნება ნამატი, ესე იგი დაბრუნდება თუ არა ეს მშვიდობიანად იალაღებიდან, ანუ დაავადებების ყველა ეს მთლიანობაში ამასთან არის დაკავშირებული და ეს ასე ერთ გადაცემაში ჩვენ ვერ შევძლოთ ახლა ამ დეტალებზე მსჯელობას, მაგრამ კანონი არ ზღუდავს, ზღვევს და ამზღვევს, დააზღვევს საქონელი. ბატონო როსტომ, ჩვენ პატარა კვლევაც ჩავატარეთ და აღმოჩნდა, რომ სადღაც 30 ლარამდე ჯდება საშუალოდ ერთი პირუტყვის მსხვილფეხა საქონლის საშუალო არის. ანუ სიუჟეტზე მუშაობის პროცესი ჩვენთვის გახდა შესაძლებელი, რომ მაგრამ რა თქმა უნდა, იქ არის სხვადასხვა პაკეტები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეთ. იქ არის ჯანმრთელობის დაზღვევა, როგორც ხდება სიცოცხლის დაზღვევა, ან შესაბამისად ყოველ კონკრეტულ შემთხვევაზე კონკრეტული ფასი. ბატონო, ყოველ შემთხვევაში სადაზღვევო პრინციპი არა მარტო ახლა მარტო სოფლის მეურნეობაზე, შეიძლება სიახლეა ბევრი მიმართულებით და მათ შორის მსხვილფეხა რკოსთან პირდაპირ იყო საუბარი, მაგრამ სადაზღვევო კომპანიებს ნამდვილად აქვს შეფასების კრიტერიუმები, როგორც ბატონმა როსტომმა ბრძანა და თუ მას ქალბატონს აქვს ამის სურვილი, ალდაგი უკვე გვთავაზობს ამ სერვისს და უფრო კონკრეტულად მას შეუძლია გაეცნოს დეტალებში. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, თუ რატომ ვერ განვითარდა ეს სეგმენტი და რატომ არის ეს სიახლე, მე მგონი ეს იყო რა. ეხლა ამ შემთხვევაში დავაკონკრეტებ კითხვას. ხომ არ თვლიან თვითონ სადაზღვევო კომპანიები, რომ ეს მათთვის არაპერსპექტიული სფეროა? ეხლა პირდაპირ რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ეს სფერო სოფელი მოუკალით სწორედ აი ეს გავლენა არის, რაც მე ზემოთ გითხარით, რომ სოფელს არ ჭირდება დახმარება, რასაც ვერ ვაწარმოებთ შემოვიტან საზღვარგარეთ. ანუ სახელმწიფო ამიტომ არის ზუსტად 1%-ზე ზემოთ რომ არ არის ინვესტიცია სოფლის მეურნეობაში და ინვესტიციის პროპორციულად მიმდინარეობს ის საზღვაო მომსახურების სერვისი. ავიღოთ პოსტსაბჭოთა 12 რესპუბლიკა, ბალტიისპირეთის რესპუბლიკები გავთიშობ და არის ასეთი მონაცემები. ყველაზე ეს სერვისი ძალიან კარგად მუშაობს სომხეთში და 2003 წელთან შედარებით თუ იყო პირობითად 100-192-ზე ეყავს აყვანილი სომხეთს სოფლის მეურნეობის წარმოება, ჩვენ 100 რომ იყო, ჩამოვიყვანეთ 72-ს. აი ეს არის ის მიდგომა არის, მე გეტყვით, რომ ყველა მიმართულებით რაღაცა პროგრესია ყველა საბანკო თუ სადაზღვევო სექტორში და სწორედ ამ პოლიტიკამ მიიყვანა აქამდე და ნოლიდან არის პრაქტიკულად დასაწყები. თქვენ გინდა თქვათ, რომ სახელმწიფო პოლიტიკა იყო გაცხადებული, რომ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა ნაკლებად იყო და შესაბამისად მაშინ ბატონო ანზორ ჩვენი მოსახლეობაც და აღნიშნული დარგიც უნდა დარჩეს იმის იმედად, რომ ახალი ხელისუფლება, ესე ვთქვათ, ახალი პოლიტიკური გუნდი მისცემს რაღაც მოტივაციას. მოტივაცია ნამდვილად არის და ეს არის მე როგორც გითხარით თავარი პრიორიტეტი, თუნდაც ის რომ უკვე წელს მილიარდი იქნება მიმართული სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის, ეს და ბოლო 9 წელს იცით სოფლის მეურნეობაში წინახელის უფლებამ რამდენი გამოყო? სულ 120 მილიონი ლარი. და მარტო წელს საქართველოს სოფლის მეურნეობის მიმართულებაში გამოყოფილია უკვე და მიმდინარეობს 1 მილიარდიანი ფონდი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სულ მალე ფეხზე დადგება, ნამდვილად ჯერ უნდა ჩამოყალიბდეს, ისწავლოს უნდა იმ ფერმერმა კოოპერაციით, რამოდენიმე პიროვნების გაერთიანებით, რაღაც იურიდიული სტატუსის შეძენა და აქედან გამომდინარე დაწყებული იგრძნოს უნდა თავი იმ 2500 კვადრატული მეტრის ამარად დარჩენილმა გლეხმა კი არა, რაღაც დიდმა გაერთიანებამ უნდა იგრძნოს რაღაცა ფინანსის ან ბიზნესის პატრონად თავი. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად სადაზღვევო კომპანიებიც ამოქმედდება და ძალიან დიდი აუთვისებელი ხამირი აქვს, ასე ვთქვათ, ამ სეგმენტში. დიდი მადლობა. ბატონო როსტომ, რა შეიძლება თუ შეიძლება პატარა შეკითხვას დავამატე ბატონი ანზორის პოზიციიდან გამომდინარე, სახელმწიფოს როლი ძალიან დიდი უნდა იყოს და ეს ლოგიკურიცაა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მიცემს კი ის მოვლენები, რაც
არჩევნების შემდეგ მიმდინარეობს სოფლის მეურნეობის დარგში და თუ ესე გაგრძელდება სადაზღვეო კომპანიებთან, ანუ კერძო სამართლის სუბიექტებს დაუადვილებს თუ არა ურთიერთობა? განავითარონ თავისი ურთიერთობა ამ კონტექსტში. მინდა მოგახსენოთ, რომ საკითხი, რომელიც ჩვენ ვჟელობთ, ეს იმდენად ჩანასახის სტადიაშია და განვითარებას ელოდება. ევროპულ ქვეყნებში ეს დიდი ხანია უკვე საკმაოდ მნიშვნელოვნად არის ჩამოყალიბებული, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ განვითარებულია სახელმწიფოს პოლიტიკა აგრარული სფეროს მიმართ, ესტონეთიდან, ტალინიდან შარშან შემოდგომაზე ტრაქტორებით პარიზში ჩავიდნენ, ბრიუსელში, და ითხოვდნენ სწორედ დაფინანსების საკითხებს. ეხლა ესტონელ ფერმერებს პრობლემები, ესე იგი, რჩებოდ მიუხედავად იმისა, რომ ისინი ერთიან ევროპულ ოჯახში არიან. რაც შეეხება სახელმწიფო, განსაკუთრებით საქართველოს ხედულობაში მოქვს, იმიტომ ჩვენ აგრარული ქვეყანა ვართ და ჩვენი მოსახლეობის 2/3-ზე მეტი აი ამ სფეროშია ცხოვრობს და დასაქმებულიც. ანუ ჩვენ, ჩემი აზრით, უახლოეს რამდენიმე ათეული წელს განმავლობაში სახელმწიფო უმნიშვნელოვანეს როლს შეასრულებს ამ მიმართულებით. მაგრამ იგი არ ჩაენაცვლება მეწარმე სუბიექტს, ამ შემთხვევაში ფერმერს, და არ ჩაენაცვლება მზღვეველს ან დამზღვევს. ამ ხელშეწყობაში მაქვს სახელმწიფოს ხელშეწყობის პოლიტიკა ჩამოყალიბდება. ბატონიანსური ამბობდა მთელი იმ პრობლემების გამო, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში გამეთარდა, მაგრამ დაიწყო ეს პროცესი, ნამდვილად დაიწყო, და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს მიერ ასეთი პასუხისგებლობით არამარტო ნათქვამი და შესრულებული პოზიცია, რომ ისინი აუცილებლად დაეხმარებიან აგრარულ მეურნეობას და ფერმერებს, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, თუ კი სამართლებრივი ბაზისი ამავე დროს, იმავე ტემპით, ახლა ჯერჯერობით მხოლოდ ნების რეალიზაცია ხდება ხელისუფლების, მაგრამ სამართლებრივი ბაზისი მხარდაჭერილი, ნაკლებად მხარდაჭერილია. ფიქრობ, რომ აი ეს ბალანსი სამართლებრივი რეგულაციისა და სახელმწიფოს პოლიტიკის ერთობლიობაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს, და თუ შეიძლება ერთ სიტყვით დავუმატეთ იმ ჩვენი მსმენელის შეკითხვას, ესე იგი თქვენ შეკითხვას უფრო სწორად, რატომ არ აზღვევენ, ესე იგი, მზღვეველები ბოლო წლების განმავლობაში პირდაპირ ჩანს, რომ სადაზღვო კომპანიები პირდაპირ, ესე იგი, დაინტერესებული არიან, რაც შეიძლება ჯანდაცვის სფეროში არსებული დაზღვევები, იმიტომ რომ ეს ყარად დაფიქსირებული თავ აუტკივებელი დაზღვევაა. მაგრამ აგრარულ სფეროში დაზღვევები საკმაოდ მაღალი ხარისხის რისკებთანაა დაკავშირებული, და ამიტომ თუ კი დღეს მათ აქვთ იმდენი შემოსავალი, რამდენიცაც მიიჩნევენ როგორ ყოფნისო, აი ეს დამატებითი, ასე ვთქვათ, თავსატკივარი მათ არ ჭირდებათ, და ფიქრობ, რომ ეს საკითხი ალბათ სადაზღვეო კომპანიების, სადაზღვეო წარმომადგენლების მიმართ, იმიტომ რომ დღეს სადაზღვეო ფიქრობენ თქვენ ფერმერებო უჩვენოთაც იარსებებს. გასაგებია ბატონო როსტომ, მაყურებელი ყავს ხაზზე. დიახ, გამარჯობათ, მოგესალმებით. უბრალოდ მე მაინტერესებს, რა პროცედურები ჭირდება მოსავლის დაზღვევას. გასაგებია, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. დიახ. თქვენი შეკითხვა, რა პროცედურები ჭირდება მოსავლის დაზღვევას. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, არის თუ არა თქვენი ეს მიწის ნაკვეთი რეგისტრირებული რეესში, რა პრაქტიკული გამოცდილება გაგაჩნიათ, რა დანახარჯები გაქვთ, ხომ არა გაქვთ რაიმე ვალდებულებების შეუსრულებელი ბანკების ან სახელმწიფოს წინაშე. ამის შემდგომ იწყება, რა თქმა უნდა, საკითხი იმასთან დაკავშირებით, მიდიხართ მსხვერპლთან და მთელ ამ თქვენს წინადადებებს მას წარუდგენთ. და თუ გაგიმართლა და მეორე მხარესაც, სადაზღვეო კომპანიაში ზის პიროვნება, რომელმაც ეს ძალიან კარგად იცის, ფიქრობ, რომ თქვენი დიალოგი დასრულდება ხელშეკრულების დადებით დაზღვევის შესახებ. ბატონო როსტომ, ალბათ ახლა უნდა ვუთხრათ ფიროს მაყურებელს, რომ სადაზღვეო პაკეტის მიღება არის იგივე, რაც ავიღოთ სესხი ბანკში. თქვენ უნდა აკმაყოფილებდეთ იმ კრიტერიუმებს, რასაც სესხის აღების დროს რისკიც, ანუ ანაზღაურებაც, დაზღვევის პროდუქტის ღირებულებაც გამომდინარეობს იქედან, თუ რა რისკებს შეიცავს კონკრეტული ის ბიზნესი, რაც უნდა დავაზღვოთ. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა უბრალოდ არ ციცის ალბათ
პროდუქტებს არც იცნობს და ამიტომ არ არის ესეთი აქტუალური თემა. იცის რომ სჭირდება, მაგრამ არ იცის საიდან დაიწყოს. რაც თქვენ აღნიშნეთ, რაც თქვენ წარმოშილი ხიდი. დიახ, რაც თქვენ წახა მზანეთ, რომ აი სარეკლამო პროდუქცია ურაცხელია და პირდება. სამართლებრივი თვალსაზრისით დაპირება ნებისმიერი პირის ვინც გინდა იურიდიული ფიზიკური პირის მიერ საჯაროდ იქნება თუ არ იქნება საჯაროდ სამართლებრივი შედეგებით თავდება გარდა ერთი დაპირებისა ეს არის სესხის დანაპირება სესხის დაპირება მხოლოდ წერილობითი ფორმით იწვევს სამართლებრივ შედეგებს ანუ თუ დაპირდა ბანკი ან ვინმე ფიზიკური ფიზიკოს ან ვინმე დაპირდა ვინმე სესხის მიცემას და ეს წერილობით არის დაპირება მას ახლავს სამართლებრივი შედეგები ხოლო ყველგანაჩენ დაპირებას არ ახლავს სამართლებრივი შედეგები ამიტომ აი ის რასაც თქვენ ხედავთ სარეკლამის სახით ეს არის ღია ოფერტა სამართლებრივი ტერმინი ეს არის შეთავაზება რომელშიც თქვენ უნდა დგეს რეკლამის ის აუცილებელი ელემენტები რომ მკითხველმა მიდიდეს მაგრამ როცა მიდის საგაზღვეო კომპანიაში დამზღვევი მიდის მსხვერპლთან და როცა მსხვერპლი უსმამს შეკითხვებს დამზღვევს დამზღვევის შემთხვევაში პასუხს ვერცემს. ამიტომ თქვენ მე წერა რომ პირველ ეტაპზე ახლა ეს კონცეფციის დამუშავების პროცესში ვარ ჩვენ. არა ერთ გაქვთ რაღაც პროექტებზე მუშაობა. რა თქმა უნდა უამრავი კონცეფცია მუშაობდება. მუშაობს იცი თქვენ უკვე სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭო, ბატონ როსტომსაც შევთავაზებდი ამ საკონსულტაციო საბჭოში თუ თანახმა ძალიან საინტერესო წევრი იქნება. ბატონი გიორგი არის ამ საკონსულტაციო საბჭოს წევრი. დიდი მადლობა ბატონო. ყველა ის დადებითი პოზიტიური წინადადება უნდა დამუშავდეს, იქცეს უნდა საკანონმდებლო ინიციირების წესით და უნდა მივიღოთ და შევასწოროთ ის ხარვეზები, რომელიც ამ საკანონმდებლო სივრცეში გაგვაჩნია იცი თქვენ ქვეყნის ნორმალური ფუნქციონირებისათვის მინიმუმ 5000 კანონი მუშაობს და თითეული ცვლილება 100-ობით კანონში იწვევს ცვლილებებს. აქედან გამომდინარე ვთქვი ჩვენ რომ ზუსტად იმ პირველ ეტაპზე ისევე როგორც აი სოფლის დახმარების პროგრამებია დღეს ხო და დღეს და მე ვიცი მინიმუმ 3-4 წელიწადს გაგრძელდება ის ბარათების დარიგებით რომ გლეხი ფეხზე დადგეს ხო ამის შემდეგ ის ფეხზე რო დადგება ფერმერი უკვე ეს დახმარებები თანდათანობით მოიხსნება და ის ტრადიციული სარეზერვო ფონდიდან წერა რომ მევახსენე სტიქიური სიტუაცია და ნამდვილად შესაძლებელია ბანკებთან ერთად იმ როგორც კრედიტების პროცენტები და რაღაცა იხდის ეს ფონდი არა იქიდან რაღაც ბანკებთან ერთად ამ საბაზგოო სეგმენტს შეეწყოს ხელი პირველი 2-3 წლის განმავლობაში ამის შემდეგ ჩაიხსნება სახელმწიფო საბიუჯეტო საწრები და ვფიქრობ რომ უკვე მართლაც აღარ დაშჭირდება სოფელ სატენო დიდი მადლობა ბატონო აზერ ბუნებრივია ჩვენი გადაცემა არის ფერმერებზე ფერმერების შესახებ უკავშირდება სოფლის მეურნეობის თემატიკას და დღეს მოხდა პოლიტიკურ გუნდში ცვლილება გადადგა სოფლის მეურნეობის მინისტრი ბუნებრივია ამას გვერდს ვერა უქცევთ მოკლედ, იმიტომ რომ საეთერო დრო ამ ეტაპზე შეგვდო. თქვენი შეფასება როგორია და ფაქტი მოხდა? მოხდა, მე ვიცნობ ბატონ დავით კირვალეძეს და პირადად მე დარწმუნებული ვარ რომ და დღეს გავრცელდა ასევე სოციალურ ქსელში კახი კალაძისა და სხვების კომენტარებიც დასრულდება გამოძიება, გამოიკვეთება სრული სურათი და ამის შემდეგ არა გამორიცხული რომ დათო კირვალეძე ისევ დაუბრუნდეს ministris post. მაგრამ ერთი რაღაცის თქმა ნამდვილად შემიძლია. ბატონ როსტომს უყვარს ხშირად გამოთქმები ასეთი. ტყე უტუროთ არ იქნება, ტურა აუცილებლად იქნება ტყეში. როდესაც ასეთი დიდი საქმე კეთდებოდა. აი, ნახევარსაათზე მეტი აქვს საუბრობ როგორ დაუძრათ პრობლემა. დაიძრა და ამ დროს თითეული ტრაქტორში 10000 ევრო იხსნება და თითეულ ვაუჩერის უკან რაღაც იმალება. ეს მე მიმაჩნია ერის ღალატად. ჩემი ქვეყნის, ჩემი სოფლელი გლეხის ღალატად მიმაჩნია და აუცილებლად მას გაეცემა შესაბამისი პასუხი და არავითარი, აი ნამდვილად პირადად მე ხისტი ვარ აი ამ პროცესში. ვიღაცა რაღაცას აკეთებს იმისათვის, რომ გაფუჭდეს ის, რომელიც მთელი საქართველოს ელოდება და მართლაც
რაღაც დიდებულ საქმეთ მიაჩნი. კარგია ბატონო ანზორ, პოლიტიკა სახელმწიფო რო ტურებზე ნადირობა არ აიგრძალება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო როსტომ. ისო ტურა ძალიან მომრავლებულია და იმ დასაშვები ნორმატივში. მე ვხედავ რომ ესეც ეკოლოგიური საკითხია, მაგრამ ის ეკოსისტემაში იმ პროპორციით უნდა იჯდეს. რომ სხვას არ უნდა მეძებს სხვას. ბატონებო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შეაჯამეთ თქვენი სტუმრობა ჩვენი საეთერო დრო. ბუნებრივია, შესაძლებელია 2-3 წუთში თქვა პერსპექტივაზე. არსებობს პერსპექტივა აგროსექტორში და სადაზღვევო კომპანიების შესვლის და ამ სისტემის განვითარების. ის დრო, რომელიც შესაძლებელი მქონდა მე მესაუბრო ტელემაყურებლების წინაშე, რა თქმა უნდა მხოლოდ ერთი ნაბიჯი შეიძლება იყოს დაახლოებით კილომეტრი არის გასავლელი და დღეს მხოლოდ ჩვენ პირველი ნაბიჯები გადავდგეთ ამ სფეროში. მსჯელობა იმის ან რაღაცით დაგარწმუნოთ რომ ჩვენ შეხვედრის შემდგომ ხვალ ყველა სადაზღვევო კომპანია ხელგაშლილი შეხვდება და ყველა დამზღვევი ვინც მიმა სადაზღვევო კომპანიაში ურთიერთობისთვის იქვე დაასრულოს ყველაფერს მე ამაზეცაგან შორის აბარ მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში რომ საერთაშორისო ორგანიზაციების, არასამთავრობო ორგანიზაციების, თქვენი, ყველა ჩვენთან სხვადასხვა კომისიების მეშვეობით დავიწყებთ აი ამ გზაზე სიარულს, რომელიც ჩვენ გასავლელი გვაქვს მომავალში. ხოლო რაც შეეხება ბატონი ანზორის აღშფოთებას, იმ ფაქტებთან დაკავშირებით მე მას უერთდები მთლიანად და ვიზიარებ. მაგრამ მაქვს ჩემი კონცეფცია, ასე ვთქვათ, ის რაც სამართლის კონცეფცია. მანამ სანამ სასამართლო გადაწყვეტილება არ იქნება ძალაში შესული, მე ბრალს ვერავის, ვერ ვიტყვირო დამნაშავეა. დიდი მადლობა ბატონო. მე პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო აჭარის ტელევიზიას, გადაგიხადოთ უნდა თქვენ. დიდი მადლობა. აი ამაზე უკეთეს რას გავაკეთებდით ამ ტელევიზიაში. აი ნამდვილად ყველა იმ პრობლემატურ საკითხებს აშუქებთ და ჩათვალეთ რომ მაქსიმალურად იცოდეთ გვერდში დაგიდგებით, იმიტომ რომ ამაზე დიდი საქმე ამ ტელევიზიას ბევრი არ აქვს გაკეთებული, არ მიწყინოს ხელმძღვანელო. დიდი მადლობა. სულ ამ ტრიბუნებით ზურებიდან სააკაშვილის გამოსვლებს რომ აპიარებდა, აი ეს არის საქმე. ეს უნდა გაკეთდეს და დიდი მადლობა ამისათვის. მე ვარ ბუნებით ოპტიმისტი და არის გამოთქმა ვიჩქაროთ ნელა, მაგრამ ვერ ვითმენ, მე ცოტა უფრო სწრაფი ნაბიჯებით მინდა სიარული და დარწმუნებული ვარ. ამუშავდება ყველა სეგმენტი და ჩემი გლეხი, ჩემი სოფლელი გლეხი. დიდი მადლობა ბატონო. სამუშაო საძებნელი. ჩვენ სამი ძალიან დიდი იმედი გვაქვს, დიდი მადლობა ბატონებო. დაგვეწონდებოდით. ამით ჩვენი ток-შოუს პირველი ბლოკი დასრულებულია. მე მინდა შევახსენო მაყურებელს რომ საუბრობდით აგროდაზღვევასთან დაკავშირებით. ток-შოუს პირველი ნაწილი სტუმრები კი გახლდნენ კერძო სამართლის სპეციალისტი როსტომ გუნთაიშვილი და აჭარის უმაღლესი საბჭოს აგროდო თვითმმართველობის საბჭოთა კომისიის თავმჯდომარე ბატონი აზორ თხილაიშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ გაეროს განვითარების ფონდის მიერ სოფლის მეურნეობის განვითარების მხარდაჭერის მიზნით განხორციელებულ პროექტებზე ვისაუბრებთ. მანამდე კი ვნახოთ ამ თემაზე მომზადებული სიუჟეტი. სოფლის მეურნეობის მხარდამჭერი სპეციალური პროექტების განხორციელება გაეროს განვითარების პროგრამის ეგიდით აჭარაში 2008 წლიდან დაიწყო. ამ ხნის განმავლობაში საერთაშორისო ორგანიზაციამ რეგიონში არაერთი წარმატებული ინიციატივა განახორციელა. კერძოდ ჩატარდა ტრეინინგები აგრარულ სფეროში დასაქმებული ფერმერებისთვის და გამოკვლეული იქნა ავტონომიურ რესპუბლიკაში არსებული სოფლის მეურნეობის პოტენციალი, რამაც დარგის განვითარების პერსპექტივები უფრო ნათლად წარმოაჩინა. აღნიშნული ტრეინინგები ბათუმის ბიზნეს ინკუბატორში არსებული ვაჭრობის ხელშეწყობის ცენტრის ბაზაზე ტარდება 2012 წლიდან, აქვს რეგულარული ხასიათი. ციტადელი განკუთვნილია ახალგაზრდა ბიზნესისთვის, მაგრამ როგორც წესი, შეზღუდული არ არის ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, აბსოლუტურად უფასოდ შეუძლია მოვიდეს, გაიაროს რეგისტრაცია და დაესწროს ტრენინგებს. რაც მიმდინარეობს ეს ტრენინგი, გაიარა უკვე 1000-ზე მეტმა მსმენელმა. გაიცემა სპეციალური სერტიფიკატი. კაიროს განვითარების პროგრამის ფარგლებში და აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამონაწილეობით ჩამოყალიბდა და ამოქმედა ფერმერებზე ორიენტირებული არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი აგროსერვის ცენტრი. გარდა ამისა დაფინანსდა ციტრუსისა და ხეხილის დამფასოებელი დანადგარების შესყიდვა დამონტაჟება. ამასთან დღემდე მიმდინარეობს მსხვილფეხა პირუტყვის ხელოვნური განაყოფიერების პროექტი. მთელ ცივილიზებულ სამყაროში არის მხოლოდ ხელოვნური განაყოფიერება. და რატომ?
პირველი ეს არის მომგებიანი. იმიტომ რომ ბუღის შენახვა არის ძალიან ძვირი და ესე იგი ეკონომიურად არ გამოდგება. ამისათვის იქ გავრცელებული არის ხელოვნური განაყოფიერება. ეს ერთი მომენტი, მეორე მომენტი თავდაზღვეულია მოსახლეობა და თვითონ პირუტყვიც ინფექციური დაავადების გავრცელებისაგან. ძალიან მისასალმებელია რომ ჩვენ გაეროს ეგიდით ეს პროგრამა შემოვიდა და ეხმარება ჩვენს მხარეს. მე ძალიან ვაკოფილი ვარ ამ შედეგით. აჭარაში აგრარული სექტორის განვითარების ხელშეწყობის მიზნით კაიროს განვითარების პროგრამის ფარგლებში პროექტების განხორციელება მომავალშიც იგეგმება. კაიროს განვითარების ფონდის მიერ აჭარაში აგრარული სექტორის განვითარების ხელშეწყობის მიზნით განხორციელებულ პროექტებზე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს. შეგახსენებთ, რომ ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში აჭარაში კაიროს ოფისის წარმომადგენელი ლაშა კომახიძე მოვიწვიეთ. ბატონო ლაშა, როგორ შეაფასებთ ბოლოს წლებში თქვენს მიერ განხორციელებულ პროექტებს და რამდენად დაისახა ეს აგრარული სექტორის განვითარებაზე აჭარაში? მოგესალმებით. მადლობთ მოწვევისთვის. გაეროს განვითარების პროგრამა აჭარაში 2008 წლიდან მუშაობს და პარალელურად სხვა საქმიანობის, ასევე სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის საქმიანობაში ვართ ჩართული. ჩვენი მუშაობა აჭარაში რამდენიმე ფაზად იყო დაყოფილი. კერძოდ ახლა სულ რამდენიმე დღეს უკან დასრულდა მესამე ფაზა და შემიძლია გითხრათ, რომ დღევანდელ დღეს საბოლოოდ ხელი მოეწერა ევროკავშირს და გაეროს შორის შეთანხმებას და ეს მალე ასევე აჭარის მთავრობასთან ერთადაც მოეწერება ხელი ამ დოკუმენტს და დაიწყება მეოთხე ეტაპი ჩვენი მუშაობის ავტონომიურ რესპუბლიკაში. 2008-2009 წელი იყო პირველი ფაზა მუშაობის, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის პერსპექტივების კვლევა. ეს იყო დარგობრივი კვლევა, თუ რა არის არსებული რესურსები, რა არის პერსპექტივები და რა რისი გაკეთება ხირს და საითკენ ხირს წასვლა საერთოდ, რომ ამ სექტორში მდგომარეობა კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. არსებული კვლევა მომზადებული იყო ადგილობრივი ექსპერტების მიერ, რის შემდეგ მეორე ფაზაში ჩვენი პროექტის 2009-2010 წლის განმავლობაში ჩვენ მოვიწვიეთ ცნობილი ინგლისელი ექსპერტი დავიდ სმიტი სოფლის მეურნეობის საკითხებში, რომელმაც გააკეთა, შეისწავლა ეს კვლევა, თვითონ პირადად გაეცნო ადგილობრივ მდგომარეობას სოფლის მეურნეობის სექტორში და მოამზადა რეკომენდაციები უშუალოდ გაეროს განვითარების პროგრამისათვის წარმატებული ჩარევის არსებულ სიტუაციაში და მოგვცა რეკომენდაციები, თუ რა პროექტები იქნებოდა წარმატებული იმისათვის, რომ გაჯანსაღებულიყო სიტუაცია. სწორედ ამ კვლევაზე, სწორედ ამ რეკომენდაციებზე და შემდგომ რა თქმა უნდა ჩვენს კიდო მოკვლევებზე დაყრდნობით, ჩვენი მიდგომა დღეს გამოიხატება კონსოლიდაციის და ექსტენსიის მოდელის განვითარებაში. რაც გულისხმობთ ექსტენსიის მოდელში, ეს არის ფართომასშტაბიანი ტრენინგების პროგრამა, როგორც არსებული სპეციალისტების გადამზადება იმისათვის, რომ მათი მეშვეობით შემდეგ მოვახდინოთ სხვა სხვისი გადამზადება, უშუალოდ ფერმერების გადამზადება, ასევე უშუალოდ ტრენინგების მიტანა ფერმერებთან. აგრარულ საკითხებში, ვეტერინარიის საკითხებში, ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და სხვა და სხვა. რაც გულისხმობთ კონსოლიდაციის მოდელში, კონსოლიდაციის მოდელში გულისხმობთ ისეთი ჯაჭვის შექმნას, რომელიც აი დღეს არსებობს ტრადიციული ჯაჭვი ფერმერის მეურნეობაში. ფერმერი რაღაცას აწარმოებს, შემდეგ მას ან მცირედი სახით გადამუშავებას უკეთებს კუსტარული მეთოდებით, ან რაღაც ზემოქმედების შედეგად სახეცვლილებას განიცდის პროდუქტი და ეს პროდუქტი მიდის ბაზარზე რეალიზაციისთვის. მაგრამ ჩვენ ვსვამთ ყოველთვის ესეც შეგიძლიათ, რას აკეთებდა ფერმერი 5 საუკუნის უკან. ისევ იგივეს, ისე მწველედა ძროხას, ყველიდან აკეთებდა, ესა ძისაგან აკეთებდა ყველს, ყველი მიკონდა ბაზარზე ყიდდა. რას აკეთებდა 10 საუკუნის უკან? იგივეს. ანუ ეს არის ტრადიციული, მთელი რიგი ტრადიციული ჯაჭვების, რომელიც აბსოლუტურად არ შეცვლილა. მაშინ როგორ გვინდა ჩვენ განმოვითაროთ ეს დარგი, თუ რაღაც არ შევცვალოთ შიგნით? სწორედ კონსოლიდაციის მოდელით ჩვენ გვინდა, რომ არსებულ ტრადიციული წარმოების ჯაჭვში შევიტანოთ ახალი რგოლი, რომელიც შექმნის დამატებით ღირებულებას და ტრადიციულ პროდუქტს ან მისი სახეცვლილების ან ახალი პროდუქტის წარმოების სახით გაცილებით უფრო ეკონომიკურად ეფექტურს გახდის ფერმერისათვის და საგზნობლად გაზრდის მის შემოსავალს. ჩვენ ესეთი კონსოლიდაციის მოდელი განვახორციელებთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს IP აგროსერვის ცენტრთან, რომელთანაც ძალიან სერიოზული ინვესტიციები გულს უკვე გაწეული მათთან ერთად მუშაობაში და კერძოდ ახლა მე მგონი სიუჟეტში გადიოდა. საკმაოდ წარმატებული პროექტია, როგორც ხედავთ რეგიონში.
მე მაინტერესებს ბატონო ლაშა, მოსახლეობის თვითონ ფერმერების ბენეფიციარების მიდგომა მსგავს საკითხებთან, იქნება ეს ტრენინგები თუ თანადაფინანსებული პროექტების შესრულება შეიცვალა თუ არა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ მე მახსოვს პერიოდი ჩვენს რეგიონში, როცა საერთოდ მოსმენაც კი არ უნდოდათ ფერმერებს. მე მგონი ამ კუთხით რაღაც ნაბიჯები უკვე გადაიდგა და არის ფერმერთა ჯგუფები, ფოკუსები, ჯგუფები, ვისთანაც შეიძლება საუბარი. რა სიტუაციაა ამ კუთხით თქვენს? და ბატონო ლაშა, სანამ კითხვაზე გასცემდეთ უშუალოდ პასუხს, მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენი თოქშო არის ინტერაქტიული. მათ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ნომერ 07-753-72 და პირდაპირ ეთერში დასვან მიმდინარე თემასთან დაკავშირებით შეკითხვები. შეგიძლიათ გასაუბროთ. თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ იმ, ასე ვთქვათ, განვითარების ეტაპებზე, რომელსაც როგორც ყველგან ასევე ჩვენთანაც გადის, რა თქმა უნდა, ფერმერი და ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს ის ეტაპი, როდესაც საწყისი ფერმერის დამოკიდებულება ყველაფერ ამაზე იყო ერთი. მაძლევთ თუ არა თანხას, კითხვა ის მოდა ასე, იმიტომ რომ მე ვიცი ყველაფერი და თუ კი მომწერთ თანხას, მაშინ მე ვიცი როგორ გავაკეთო. იყო ამის პრეცედენტებიც, როდესაც ვთქვათ, პოულობდა ეს ხალხი გარკვეულ თანხებს, მაგრამ ყველაფერი სრულდებოდა ხაროთ ცუდად. რა არის ამის მიზეზი და ეს რა თქმა უნდა გაითვიცნობია რა ძალიან კარგად რევანდელ ეტაპზე უკვე ფერმერო. ყოველ შემთხვევაში დამოკიდებულება აბსოლუტურად განსხვავებულია. იმიტომ რომ როგორც მოყვანის, ასევე წარმოება გადამუშავების და ასევე რეალიზაციის რგოლს, აი ამ ჯარში მუდმივად თან ზდებს ცოდნის ფაქტორი. მე მახსოვს თქვენი კოლეგების მომზადებული გადაცემა ერთ-ერთი, სადაც იყო ნახსენები ერთ-ერთ ბოსტნეულზე, რომ ციფრები იყო დასახელებული ასეთი, რომ კვადრატულ მეტრზე ჩვენს მეზობელ რესპუბლიკებში, მაგალითად სომხეთში ეს ბოსტნეული მოყავთ კვადრატულ მეტრზე 18 კილო, აზერბაიჯანში მოყავთ 16 კილო, საქართველოში მოყავთ 8 კილო. ანუ რამხელა სხვაობა, ეს რასთან არის დაკავშირებული? ეს არის დაკავშირებული ახალი კულტურების ცოდნასთან, ახალი აგროტექნოლოგიების ცოდნასთან. რა თქმა უნდა, პარალელურად და შავ ზოლად აჭარის სოფლის მეურნეობას დაზდევს ძალიან სპეციფიკური რელიეფური პირობები, რაც გამოიხატება მცირემიწიანობასთან, 0.15 და 0.5 ჰექტარამდე ყველაზე გავრცელებული მიწის ფაქტორები. ძალიან დახრილი, ზოგჯერ 40-45 გრადუსით დახრილი მიწის ნაკვეთები, რომელზეც ვერ მუშაობს მძიმე ტექნიკა. სპეციალური ტექნიკას კი ხშირად ვერ მუშაობს. მე მინახია ქუთნები, რომლებიც დაკიდებულია ზემოთ ხელით, ატრიალებენ და ადამიანი ქვემოდან მიყვება და 24 საათი წელში მოხრილი მიზდებს. ხშირად ამბობენ, რომ აი ჩვენი გლეხი გაზარმაცდა. მე არ ვეთახმები, ჩვენი გლეხი არ გაზარმაცებულა ფიზიკურად. პირიქით, საშინელი შრომა უწევს მას, მაგრამ და ეს ალბათ უკავშირდება იმას, რომ ფლობს ნაკლები ინფორმაციას. რა თქმა უნდა, ჩვენ გლეხს სჭირდება მხარდაჭერა ზუსტად ცოდნი და მათი გაგებაც აი ამ მხრივ ძალიან გაუმჯობეს და სულ რამოდენიმე დღეს უკან მე პირადად ვიყავი ხულოსა და შუახევის 9 სოფელი მოვიარებ, მქონდა შეხვედრა უშუალოდ ფერმერებთან სოფლებში და დიდი მოდიში უნდა მოგიხადო, მსმენელია ჩვენს, მაყურებელია ჩვენს ეთერში, მოგესალმებით და გისმენთ დასვით შეკითხვა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ამ წუთას გადავდე ტელევიზია და საკითხთან საუბარში ჩაგერთები თუ შეიძლება. უბრალოდ ფერმერი თუ არის საქართველოში ვინმე? აი ეს ბატონი სახელით არ ვიცი, ახლა რომ ლაპარაკობ და ძალიან დიდი ბოდიშის მოთხოვნით. დიახ, ძალიან დიდი ბოდიშის მოთხოვნით. აგიხსნით, დიდი მადლობა. არა, ახსნა კი არ მჭირდება, უბრალოდ უნდა ჩავეკითხო. თუ კი საუკუნეების წინ ესე კეთდებოდა, ხო, ძისგან ყველი კეთდებოდა და ასე და ასე შემდეგ, ამაში რამე კი არ უნდა შეცვალოს? ჯერ პირველ რიგში, ჩემი აზრით ასე იქნება ძალიან ბევრი თავი. ის აგროსესხის გაცემა რომ ეშინიათ, უნდა დააფინანსო ხალხი, რომ ძლიერი ფერმერი ყავდეს. სადაა მითხარით, რომელ სოფელშია ფერმერი ნორმალური? ხალბატონო, მე შეკითხავს, დაგიწერთ თუ შეიძლება. ან რომელი რომელს ყავს თითოროლა საქონელი, თუ ყავს იგის მისი ხარჯი? ხალბატონო, თუ შეიძლება შეკითხავს დაგისმევთ. როგორ ფიქრობთ, თუ არ იცის ადამიანმა წარმოება და ჩვენ მას მივეცით ფული, ის იქნება წარმატებული ფერმერი და თავს პირიქით არ დაიღუპავს? თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს. მაგის მეტი არაფერი არ იცის გლეხმა, იცით? იცის პროდუქტის წარმოება, მაგრამ იცის თუ არა გაყიდვა? როგორ ფიქრობთ? აი, გაყიდვაში ზუსტად სახელმწიფო, რომელიც დააფინანსებს, გაყიდვაშიც უნდა დაეხმაროს. თუ კი დაფინანსებაში დაეხმარება, ეს საკითხი და ეს ფულის მიცემა, იმაში კი არ მდგომარეობს, რომ მარტო ფული მივცეთ. აი, მაგაში როგორც ფულის მიცემაში ვეხმარებით, ასევე დავეხმაროთ გაყიდვაში. გასაგებია, გასაგებია. ის წარმოება, მაგაში
დიდი მადლობა ხალბატონო ბზანა რომ გადავრთეოდა ალბათ შეიძლება აღმოფოა სახელმწიფო მოხელით მაგრამ მე წარმოვადგენ გაეროს განვითარების პროგრამას და აგროსესხის დაფინანსებას აბსოლუტურად სხვა თემა არის და ჩვენ აბსოლუტურად სხვა საქმიანობა გვაქვს თუმცა მე ხალბატონისთვის მოგ ძალიან კარგი ინფორმაცია და ცოტა იჩქარა მან ბრალის დადება ჩვენ იმაში რომ დავაფინანსებთ თუ არა გლეხს იმიტომ რომ დაწყებული 2013 წელიდან 2013, 2014, 2015 და 2016 წელი ჩვენი ორგანიზაცია გაეროს განვითარების პროგრამა ევროკავშირთან ერთად და აჭარისწორობასთან ერთად იწყებს სერიოზულ საგრანტო პროგრამას, რომელიც იქნება მოწოდებული ფერმერთა კოოპერატივების და ფერმერთა გაერთიანების მხარდაჭერისკენ. ასე რომ ეს ინფორმაციისათვის ჩვენ არ გვეშინია პირიქით, მაშინ როდესაც თითქმის ყველგან იმედი გადაწურულია, რომ შეიძლება რამე გაერთიანებებმა რამე სარგებელი მოიტანოს, პირიქით ჩვენ ვართ ის ორგანიზაცია, რომელიც ვცდილობთ რომ ეს თემა კიდევ უფრო გავამძაფროთ, კიდევ უფრო პერსპექტიული გავხადოთ და კონკრეტულად ჩვენი რეგიონის ფერმერებს დავეხმაროთ არასესხით, არამედ კიდევ უფრო უკეთესი პირობით, რასაც ქვია გრანტები და მე მგონი იცით. ბადალაშა ძალიან საინტერესოა საკმაოდ რიტორიკული კითხვა და ისო თქვენ ამ თემას შეეხეთ კიდევაც, როდესაც ადრე ვსვამდით კითხვასო, მაშინ ფერმერები უბნებოდა რომ მე ვიცი როგორ უნდა ვაკეთო საქმე, ვიცი როგორ უნდა ვაწარმო პროდუქცია, თქვენ მხოლოდ მომეცით ახლა. ეხლა თვლით რომ დადგა ის დრო, როდესაც ფერმერს შეგიძლიათ აი შეხედეთ, მე აზრი გავუწყვიტე, როდესაც საუბრობდი, რომ შემოვიარეთ ხულოს შუახევის სოფლები და მათ შორის ქვემოთაც ხელვაჩაური ქედა ისა და გავუწყვიტე ელემენტარული კითხვა, ისეთი მიდგომა იყო ეხლაც, რომ გლეხმა ყველაფერი იცის, მაგრამ თვითონ ყველაფერი იცის, მაგრამ მაშინ ესეთი შეუძლებელი. ხო, მაგრამ ესეთი შეკითხვა, აი ჩვენი მეზობელი რესპუბლიკიდან, სომხეთის რესპუბლიკიდან ჩამოდიან ჩვენთან, ყიდულობენ ხურმას, მიაქვთ სომხეთში, აკეთებენ მისგან ჩილს, მე ეს ჩილი მოაქვთ უკან ჩვენთან და ყიდიან ჩვენს ბაზარზე და ძალიან წარმატებით ყიდიან. ეხლა მე მაქვს შეკითხვა ფერმერისთვის, თუ კი მან ეს ყველაფერი კარგად იცის, რატო არ აკეთებს იგივეს თვითონ? როდესაც მთელი ეს პროცესი დაკავშირებულია ერთი მასივრის გაბარიტების დანადგართან, რომლის ღირებულება არ აღემატება $2000, რა თქმა უნდა, წარმადობის მიხედვით მისი ფასი იზრდება და მეტიც არის და 24 საათში შეუძლია 40 კილოგრამი ნედლი მასის დაჭირება. ანუ როდესაც ჩვენ გვაქვს შეხვედრები და გვქონდა შეხვედრები ფერმერებთან, ვესაუბრებოდით ამაზე, მაგრამ მხოლოდ გაოცებას ვღებულობდით, რომ ვაიმე არ უფიქრიათ ამაზე, რომ ესე. ანუ ეს არ არის ის, რომ იცით, როდესაც მე ვთქვი, რომ არსებულ ტრადიციულ წარმოების ჯავში ჩვენ გვინდა ახალი რგოლის დამატება. იგივე მაგალითი შემიძლია მოვიყვანო მოცვის მაგალითზე. აჭარაში უმაღლმთიანეთში ძალიან ბევრი სოფელი მოცვის წარმოებაზე მოგეხსენებათ ორიენტირებული. ძირითადად ველურად კრეფენ მოცვს, მიაქვს ბაზარში და ყიდიან. მათ რეალიზაციისათვის სულ აქვთ 2-3 დღე იმისთვის, რომ არ გააჩნიათ შესანახი მასივრები და მოწვეული ფუჭება და სრაფუჭებადი პროდუქტი და მხოლოდ 2-3 დღე აქვთ რეალიზაციისათვის. ფასი ბაზარზე არის 2 ლარი ნედლი მოცვის. ამავე პერიოდში თუ კი თქვენ შეხვალთ სუპერმარკეტში, ნახავთ, რომ იგივე 1 კილო მოცვი დაპაკეტებული, გაყინული შოკური გაყინვის მეთოდით დაპაკეტებული, ანუ ხანგრძლივი ვადით შენახული, ხის უკვე 15 ლარი. ძალიან მარტივად შეიძლება ფასნამატი შექმნა. ანუ რა მოხდა? ნედლი მოცვიდან გაყინვის და დაპაკეტების რგოლის დამატებით ჩვენ შევქმნით 15 ლარიანი. კი, იმან წაიღო თავისი თვითღირებულება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არამთლიანად, ხო სწორია, დაამატა. დამატებითი სამუშაო, დამატებითად დასაქმებული მოსახლეობა. დიდი მადლობა, ზარია ეთერში, მოგესალმებით და გისმენთ. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია, იმედი გვაქვს მაყურებელი ისევ დაგვიკავშირდება. ბატონო ვაშა, თქვენ საუბრობდით საგრანტო პროგრამაზე. უფრო კონკრეტულად შეგიძლიათ უთხრათ ფერმერებს რა მიმართულებით მოხდება გრანტების გამოყოფა, როდესაც ეს პროგრამა ამოქმედდება? თავიდან მინდა ვთქვა, რომ კრიტერიუმები იქნება ძალიან მკაცრი, მაგრამ ეს არ იქნება რაღაც გადაულახავი კრიტერიუმი, ან ისეთი რაღაც, რაც არ უნდა მოგვეთხოვა და მოვითხოვეთ. და მე უფრო დეტალურადაც შემიძლია ვთქვა. არ იქნება შეზღუდული სფერო.
უცნობია ისეთ საერთოდ ჩვენ შევცვალეთ მიდგომა საგრანტო პოლიტიკ საერთოდ კოოპერატივების და ასოციაციების და ფერმერთა გაერთიანების მხრივ. ადრე, ანუ მე ვთქვი რომ ამ საგრანტო პოლიტიკა შეეხება ფერმერთა გაერთიანებებს, დღეს მას კოოპერატივებს და ვარქმევს თუ ასოციაციას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ადრე როცა ესეთი გაერთიანება ყალიბდებოდა და ვთქვათ ვიღაც გრანტის სახით აძლევდა ამ გაერთიანებას პირობითად რაღაც მოტობლოკს ან რაღაცას, ხო? თითოეულ წევს ეს მოტობლოკი მიქონდა სახლში, ამუშავებდა მის საგარმიდამო ნაკვეჩებს, ეს საერთო იყო და აბრუნებდა უკან. მაგრამ იმის საგარმიდამო ნაკვეთიდან მეტი მოსავალი მოვიდა, უკეთესად გაიყიდა, ეს რჩებოდა ისე მისი საზრუნავი და არა ასოციაციის. ასოციაცია მხოლოდ ზრუნავდა მატერიალურ ქონებას. ჩვენ შევცვალეთ ეს მიდგომა. ჩვენ გვინდა რომ დავეხმაროთ კოოპერატივებს, აი პირველი კრიტერიუმი იქნება რომ აუცილებლად ეს უნდა იყოს გაერთიანება ფერმერების, ეს უნდა იყოს კოოპერატივი, სადაც იქნება ალბათ მინიმალური რაოდენობა არანაკლებ 20 ფერმერისა, რომელიც არის მოტივირებული, უნდა წარმოება, რომელიც ხედავს აი ამ წარმოების ჯარს, ამ დამატებითი ღირებულების რგოლს, რომელზეც მე ვისაუბრე, აქვს ამაზე ნათელი წარმოდგენა და იცის რომ შეუძლია თვითონაც თავის პროდუქტს დაამატოს ეს დამატებითი ღირებულება. მეორე აუცილებელი კრიტერიუმი, აუცილებლად უნდა წარმოადგინონ პროექტი. პროექტი გაივლის სამი ტიპის ექსპერტიზას. პირველი ეს იქნება ტექნოლოგიური და ტექნიკური ექსპერტიზა. რას ნიშნავს ეს? ალბათ პროექტების უმრავლესობა იქნება გადამუშავების კუთხით, პროდუქტის სახეცვლილება თუ გადამუშავების კუთხით და ამაში მონაწილეობს მანქანა დანადგარები, მონაწილეობს გარკვეული ტექნიკა. ჩვენი სპეციალისტები ჩაატარებენ მის როგორც ტექნოლოგიურ, ასევე ტექნიკურ ექსპერტიზას, რომ პროექტში მოყვანილი მანქანა დანადგარები შეესაბამება იმ პროცესს, რაც არის აღწერილი პროექტში. მოგეხსენებათ, ქართველი კაცის ბუნება ხშირად იმისათვის შეიძლება სულ რესურსი იყოს 2 ტონა, თქვა პირობითად რაღაც რესურსი თვეში, მაგრამ ის დადგამს 10 ტონის წარმადობის ეს იმიტომ რომ შორსი ყურება და ხშირად ეს შორს ხედვა პირიქით უკუ რეაქციას აძლევს მას. მეორე ექსპერტიზას რომელსაც გაივლის ეს არის ეკონომიკური გათვლები. შეესაბამება თუ არა ეკონომიკური გათვლები რეალობას და არის თუ არა ხო არ არის ელემენტარული ტექნიკური შეცდომა ან რაღაც წმინდა შეცდომა. მაგალითად სოფლის მეურნეობის ბუღალტრული ნაწილი დღეს აბსოლუტურად არის ბნელი ტყე საქართველოში. ეს არის მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დიდი ხანი იყო თანამედროვე ბუღალტრულ სტანდარტებზე ვმუშაობთ, იმის გამო, რომ სოფლის მეურნეობის სექტორი არის საქართველოში აქტიური, საუკეთესო ბუღალტრები აღიარებენ, რომ ეს სფერო არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ხამერი და დაუბრუნდეთ ამ თემას, მოდიში რომ გაწოდნეთ მაყურებელი ხოს, როგორც ჩანს, ცოტა ხნის წინ რომ გვიკავშირდებოდა ის მაყურებელი. დასულ შეკითხვა ისმენთ. თქვენ პირდაპირ ეცეს ვიხართ. დიახ, გამარჯობათ. გამარჯობათ. გილოცავთ ეთერში გასვლას თქვენი გადაცემის და მე მაინტერესებს აი უბრალო გლეხმა როგორ უნდა მოამზადოს პროექტი რომ მიიღოს გრანტი ნამდვილად ის შეუძლია რომ გლეხ დაეხმაროს პროექტის მომზადებაში მადლობა დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვა ძალიან მე სხვა შორის ფიქრობდი რომ დამესვა მადლობა და დროში ვარ შეზღუდულები კონკრეტულად მე მაინტერესებს ითვალისწინებს თუ ეს პროექტი ამ ტიპის კონსულტაციებს კონკრეტულად შემიძლია გითხრათ რომ ამ იმართულებით ჩვენ გულისხმობ ეს კლუბს გათვალისწინებული ბათუმის ბიზნეს ინკუბატორის ბაზაზე სპეციალური კურსები და სატრენინგო პროგრამა ფერმერებისთვის. ეხლა შეიძლება გაჩნდეს სკეპტიკური შეკითხვა, რომ შეუძლია კი ტრენინგის მოსმენის შემდეგ გლეხს დატოვოს პროექტი. მე მაქვს კონტრ შეკითხვა მაშინ ამ შეკითხვაზე. თუ ფერმერს არ შეუძლია დაწეროს პროექტი, იმ ფერმერს საწარმოს მართვა შეუძლია? ეგ არის. ფულის მართვა რეალურად? პროექტი, იცით, ზოგჯერ პროექტზე და ბიზნეს გეგმაზე აქვს ძალიან არასწორი შეხედულება. ხშირად ამ ბოლო დროს პროექტი და ბიზნეს გეგმა გახდა სესხის თუ გრანტის აღების მექანიზმი. ამ დროს პროექტი ეს უნდა იყოს სამაგიდო ციგნი. ბიზნესის, ხო? როგორც მშენებელი აშენებს სახლს და მისი საპროექტო დოკუმენტაცია არის ყოველდღიური შესადარები დოკუმენტები, რომელსაც ყოველდღე ედრება თავის გადადგმულ ნაბიჯს და მას ხელს უწევს ყოველ ფურცელზე ინჟინერი, ყოველ ახალ აშენებულ სართულზე და ესე აბარებს ნელ-ნელა სახლს, ისევე უნდა იყოს ბიზნეს გეგმა. ეს უნდა იყოს დაწყებამდე შექმნილი დოკუმენტი, რომელსაც იგი ყოველ თვიურად, ყოველ კვარტალურად შეედრება რა არის ცვლილებები თუ კი ასეთები არის, რა მიზეზით არის და რა შეიძლება გამოსცეს. და არა იმისთვის, რომ აი მე შემიძლია ნებისმიერ ფერმერს დაუწერო ბიზნეს გეგმა. მე შემიძლია დაუწერო პირობითად ისეთი ბიზნეს გეგმა, რომელმაც შეიძლება თვალი აუქვიოს რაღაცეებზე, გარკვეულ საკრედიტო ექსპერტებსაც კი, მაგრამ ეს ხო არ არის მიზანი. მე დაუწერე ფერმერს ბიზნეს გეგმა, წავიდა, აიღო კრედიტი და ელემენტარულად მოუწესრიგებელი აქვს რეალიზაციის საკითხი, პროდუქტის რეალიზაციის საკითხი. ამიტომ ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა, ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს. ეს არის აბსოლუტურად უფასო.
ყოველ დღე უკვე 2012 წლის 1 იანვრიდან მიმდინარეობს ეს კურსები. არა მარტო ბიზნეს პროექტების მომზადებაში, არამედ სხვადასხვა საგნებში, რომლებიც პირველ შრეზე არის ბიზნეს ახალდამწყები ბიზნესისთვის განსაკუთრებით. რას ნიშნავს პირველ შრეზე, რომ ყველაზე აქტუალური არის? ეს არის საგადასახადო კოდექსი, ეს არის პრაქტიკული ბუღალტერია და დაბეგვრი სისტემა, საერთაშორისო ვაჭრობა, ექსპორტ-იმპორტის პროცედურები, ანუ თუ კი საქონელის საზღვრის გადაკვეთასთანაა დაკავშირებული. ბიზნესის დაგეგმარება, ავტომატიზაცია, აღრიცხვა, ანალიზი, ანუ კონკრეტულად კომპიუტერული საშუალებების, სპეციალური პროგრამების და ელემენტარული Microsoft Excel-ის ხმარცოდნის და გამოყენების სწავლებას. ეს არის ლოჯისტიკა, ეს არის ბიზნეს სამართალი და ანუ აი ეს 6 ძირითად ფინანსური პროდუქტები, მათ შორის კრედიტები, მათზე ხელმისაწვდომობა და მათი აღების წესი. ეს არის ის ტრენინგები, რომელიც ბიზნეს ინკუბატორში ჩვენი დაფინანსებით ყოველ დღე აბსოლუტურად საღამო 7-ის ნახევრიდან, ეს კვირა იყო მხოლოდ 5-ის ნახევარზე და ახლა დასრულდა სანამე წამოვიდოდი. მაგრამ ბატონო ლაშა, ბოდიშ კიდე სულ ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მაინც უნდა ჩაგეკითხოთ. გასაგებია რომ ეს შეთავაზებები გაქვთ, მაგრამ ამ ტრენინგებზე შესაძლებელია დაესწრენ მხოლოდ ის ფერმერები, რომლებიც ცხოვრობენ ქალაქთან ახლოს. როგორ იქნება მაღალმთიან დაჭერაში ცხოვრები ფერმერებისთვის ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი? ხო არის გეგმება ტრენინგები ტრენერებისთვის. რა თქმა უნდა, მე ხო ცოტა ღრმა შევუყევით უშუალო ტრენინგების პროცესს, მაგრამ ძალიან კარგი გითხრა, რა თქმა უნდა. მესმის, რასაც ამბობთ, პირველ რიგში ეს ტრენინგები დაგეგმილია, ასე ვთქვათ, ლიდერი ფერმერებისთვის. ანუ მე ვფიქრობ, ჩვენ გვინდა დავეხმაროთ კოოპერატივებს, სადაც იქნება ფერმერთა დიდი რაოდენობა. ამ კოოპერატივებს ეყოლება, რა თქმა უნდა, ლიდერი ფერმერები, 2-3 ადამიანი, რომელიც უხელმძღვანელებს ამ კოოპერატივებს. სწორედ ამ ფერმერებზე პირდაპირ მსურველობას როდესაც ავიღებთ ჩვენ. ეს არის მათი როგორც მომზადების კუთხი და ასევე მატერიალური იქნება თუ აი ტრენინგების მიწოდება თუ ნებისმიერი კუთხით. გარდა ამისა, ასევე გათვალისწინებული იყო გასვლითი ტრენინგები. როგორც ის აგრობიზნესის ორგანიზაციის ორგანიზების საკითხებში, ასევე წმინდა აგრარულ საკითხებში, რასაც დღესაც ვაკეთებთ. ასე რომ, ლიდერი ფერმერებისათვის ბათუმის ბიზნეს ინკუბატორის ბაზა და ნებისმიერისათვის, მსურველისათვის, თუნდაც ეს შეიძლება არ იყოს ფერმერი, შეიძლება იყოს ჩვენი ქალაქის მაცხოვრებელი, რომელსაც უბრალოდ სურვილი აქვს, რომ მოვიდეს ჩვენთან და დაესწროს ამ ტრენინგებს და უკვე სადღაც 1400 ადამიანმა გაიარა ეს ტრენინგები, ასე რომ ყველასათვის კარები ღია არის. და როგორც თქვენი კითხეთ, გასვლითი ტრენინგებიც რაიონებში. დიდი მადლობა ბატონო ლაშა სტუმრობისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არაერთხელ მოგვიწევს შეხვედრა გადაცემის ფორმატშიც საინტერესო პროექტები. მე ვიცი, რომ დაგეგმილია სამომავლოდაც საინტერესო პროექტების განხორციელება. მაყურებლებს კი მინდა უთხრა ფირუს დღევანდელი გადაცემის არსი, პირველი ნაწილი სადაზღვეო კომპანია, მეორე ნაწილი საგრანტო პროექტები. თუ ფერმერები იქნებიან აქტიურები, თუ დაესწრებიან ტრენინგებს, თუ მოითხოვენ იმ პროდუქტებს, რაც არის დღეს ბაზარზე წარმოდგენილი, ეს შეუწყობს ხელს დარგის უფრო მეტად განვითარებას და უფრო სწრაფად განვითარებას. დიდი მადლობა მაყურებელს, რომ გვიყურებთ და ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი, მე ვიზიარებ შენს მოსაზრებას, ბუნებრივია ამაში გარკვეული წვლილი ჩვენც უნდა შევიტანოთ, თუნდაც ჩვენი ток-შოუთი მაქსიმალურად ესადოთ რომ ფერმერებს მივაწოდოთ იმ საკითხებზე ამომწურავი ინფორმაცია, რაც მათი ინტერესის სფეროში შედის. მაყურებლებს კი ამ ეტაპზე მინდა უთხრა, რომ ამით ჩვენი ток-შოუ დასრულებულია. მე შეგახსენებთ, რომ ток-შოუს მეორე ნაწილში ვსაუბრობდით გაეროს განვითარების ფონდის მიერ აჭარაში განხორციელებულ პროექტებზე, რომელიც ისახავდა მისდაც სოფლის მეურნეობის მხარდაჭერას. ჩვენ ეთერში სტუმრად ყავდა ფონდის წარმომადგენელი აჭარაში ბატონ ლაშა კომახიძე. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ток-შოუს განმეორებით ნახოთ თქვენ ხვალ დილის 10 საათიდან შეგეძლებათ. გადაცემის სრული ჩანაწერი კი განთავსდება აჭარის ტელევიზიის ოფიციალურ ვებგვერდზე, ასე რომ გვიყურეთ, იაქტიურეთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე, სახელწოდებით მე ვარ ფერმერი, მოგვაწოდეთ თქვენი შეკითხვები და წინადადებები და დაელოდეთ მათზე პასუხებს მომდენო გადაცემებში. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანებოდეთ.